მეგობრებო, განვაგრძობთ საუბარს ინტერფეისების შესახებ და დღეს მინდა რომ შევეხოთ რამდენიმე საინტერესო თემას, რომელიც შეიძლება წარმოიქმნას, როცა თქვენ იყენებთ ინტერფეისებს და მე მინდა რომ ამ თემებს გადავუარო და ეს რომ უცხოარ იყოს თქვენთვის, როცა დაიწყებთ ინტერფეისების გამოყენებას. რთული ამაში არაფერი არ იქნება, უბრალოდ რაღაც მაგალითებს გაჩვენებთ. პირველი, რადგან მინდა რომ ვისაუბრო, ეს არის ინტერფეისების გადაცემა ცხადი სახით, ხო? ჩვენ გავიგეთ უკვე რომ ინტერფეისი რეალურად არსებობს იმისთვის, რომ რაღაცა ფუნქციონალი გააერთიანოს თავის თავში და მე უფრო კონკრეტულმა ტიპებმა კლასი იქნება ეს თუ სტრუქტურა, ანუ ისეთმა ტიპებმა, ვისაც ეს ფუნქციონალი მიესადაგება და შეესაბამება, გამოიყენონ და გადაწერონ თავის თავში, ხო? მაგრამ წინა მაგალითებში, რომლებიც ჩვენ ნახეთ, ინტერფეისები ჩვენ გადავცემდით ჩვეულებრივად არაცხადი სახით, ხო? ანუ implicit გადავცემდით ინტერფეისებს. ამის შესახებ არ ვიცოდეთ წინაზე, მაგრამ დღეს გეტყვით, რომ არსებობს მეორე ვარიანტიც, ანუ explicit სახით გადაცემა, ხო? ანუ როცა კლასი ინტერფეისის რეალიზაციას ახდენს ცხადი სახით. და დღეს მინდა რომ დავილაპარაკოთ აი ამის საჭიროებაზე, თუ რა მომენტში შეიძლება დაგვჭირდეს ცხადი სახით თქვა. მაგალითად, ყველაზე ისეთი შემთხვევა, ანუ რა მომენტში შეიძლება რომ დაგვჭირდეს ასე ვთქვათ, ჩვენი კლასისთვის ცხადი სახით მითითება და explicit გადაცემა ინტერფეისის არის ის, რომ თუ დავუშვათ სიტუაცია არის ისეთი, სადაც ერთი კლასი იყენებს ორ ცალ ინტერფეისს, მაგალითად, ორ ან რამდენიმე ინტერფეისს და აი ამ ინტერფეისების შიგნით ერთმანეთისგან დამოუკიდებლად, მაგრამ მაინც მოხდებიან ისეთი მეთოდები, რომელსაც გვაქვს ერთნაირი სახელი და აქვთ ერთნაირი დასაბრუნებელი ტიპი. აი მაგალითად, შევქმნათ რაღაცა school ინტერფეისი. ხო, დავწეროთ ინტერფეის school და ამ ინტერფეისის შიგნით გქონდეს რაღაცა მეთოდი, რომელიც არის void ტიპის და ამ მეთოდს ქვია study. ანუ სწავლა, ხო? აგრეთვე შევქმნათ მეორე ინტერფეისი, რომელსაც ერქმევა university და ამასაც გქონდეს მეთოდი void study. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გამოყენების უბრალოდ შექმნის მომენტში, ინტერფეისის შექმნის მომენტში, წინასწარ ვერ გვეცოდინება და ვერ ვიქნებით დაზღვეული იმისგან, რომ სადღაც ვიღაცა სხვა პროგრამისტი ან შეიძლება ჩვენც მომავალში არ შევქმნით ესეთ მეთოდს, იმიტომ რომ თუ რაღაცა საგანმანათლებლო სისტემასთან გვაქვს კავშირი, სავსებით ლოგიკურია, რომ ესეთი პრობლემა წარმოიშვას. ხო, არის ორი ცალი ინტერფეისი, კი ქვიათ ამას სხვადასხვა სახელი და სხვადასხვა ინტერფეისებია, მაგრამ აქვთ ერთი და იგივე მეთოდი შიგნით და შემდეგ შევქმნათ რაღაცა person კლასი, ან მოდი იყოს სტრუქტურა struct person, რომელსაც შეუძლია გადასჭირდება რომ აიღოს ორივე ეს ინტერფეისი. ხო, ლოგიკურია, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება სკოლაში სწავლობდეს და მერე უნივერსიტეტში, ხო? ამიტომ ეს იმემკვიდრებს school-საც და university-საც. და ეხლა ეს ელოდება ჩვენგან, რომ ჩვეულებრივად მოვახდინოთ იმპლემენტაცია შიგნით არსებული ფუნქციონალისა და დავაკონკრეტოთ ორივე school-ის შემთხვევაშიც და უნივერსიტეტის შემთხვევაშიც. ვაკეთებთ ინტერფეისის იმპლემენტაცია school-ის შემთხვევაში, მაგრამ კი მოხდა რაღაც public void study შიგნით, ასე ვთქვათ, ამ პერსონის შიგნით ჩაიწერა, აქ უნდა შიგნით ჩავწეროთ რაღაც კონკრეტული იმპლემენტაცია, მაგრამ რომელი study ჩაიწერა აქ? ანუ რომელი ინტერფეისის იმპლემენტაცია მოხდა? სკოლის ინტერფეისის თუ უნივერსიტეტის ინტერფეისის? აი ესეთ შემთხვევებისგან რომ თავი დავიზღვიოთ და ესეთ შეცდომები ძალაუნებურად არ მოგვივიდეს, ჩვენ გვაქვს ძალიან მარტივად აქვე თუ დავდგებით და მოვახდენთ იმპლემენტაციას, აი აქ implement interfaces ქვევით გვაქვს ესეთ ჩანაწერი implement all members explicitly. ანუ ყველა წევრის ცხადი სახით იმპლემენტაცია მოახდინეო. თუ ჩვენ დავდგებით school-ზე, დავაწევით implement all interface explicitly, დავინახავთ, რომ უკვე ცხადი სახით წერია, რომ study არის school-ის study
ხოლო აი ეს მეორე სტადი, რომელიც გააჩნია iUniversity interface, ჯერ კიდევ დასაიმპლემენტირებელია, ამიტომ iUniversity-ის არის წითლად მონიშნული. ამიტომ თუ დავდგებით აქაც და აქაც იგივეს მივუთითებთ, implement all members explicitly, უკვე დავინახოთ, რომ ცხადის სახით გაჩნდება აქაც ჩანაწერი. სტადის უკვე უნივერსიტეტის სტადის ასე ვთქვათ ფუნქციონალის იმპლემენტაცია მოხდა, ხო? და აქ შეგვიძლია კონკრეტულად მივხვდეთ, რომ ეს არის console write line uni study და ზევითაც შეგვიძლია მივხვდეთ console write line school study. გამოვიდა რომ ერთი სტრუქტურა იყენებს ორ ინტერფეის პრობლემოთ და ესეთი შემთხვევისგან დაზღვეულები ვართ. და მთავარი მომენტი ახლა უკვე გამოყენების მომენტში, როცა მივედით გამოყენებამდე, ხო? და მთავარი მომენტი, რაც გამოყენების სას უნდა გავითვალისწინოთ, არის ის, რომ აი ესეთი ჩანაწერის შემთხვევაში, ანუ ესეთი ჩანაწერის შემთხვევაში, როცა ჩვენ explicit გადავცემთ რაღაცა ფუნქციონალს, კლასს ან სტრუქტურას, ეს ფუნქციონალი არ წარმოადგენს აი ამ კლასის ან სტრუქტურის შიგთავს. ანუ ეხლა მე რო შევქნა პერსონის ობიექტი, person, რაღაცა p1 უდრიდეს new persons და შემდეგ მოვინდომო აი ამ p1-დან მივწვდე აი ამ სტადის, რომელიმე სტადის, არა აქვს მნიშვნელობა, დავწერო წერტილი, დავინახავ, რომ ეს სტადი საერთოდ არ მაქვს აქ. არამედ მაქვს დეფოლტად არსებული ობიექტის ფუნქციები, რაც ну ყველა ობიექტს ისეც გააჩნია. არამ აი ეს სტადი არსად არ ჩანს. იმიტომ რომ ეს სტადიები აი ამ პერსონის საკუთრებას არ წარმოადგენენ. კაი, როგორ მივწვდე ახლა ამათ? ანუ ორი ვარიანტი გვაქვს. განვიხილოთ ორივე, რა თქმა უნდა. პირველი, აი ეს p1 უნდა გადავიყვანო და გადავაქციო ან აი სკულად ან აი უნივერსიტეტ, ანუ აი ამ ინტერფეისებიდან ერთადად. Ну, ლოგიკურია ეს სავსებით, იმიტომ რომ მე რახან ვიძახი, რომ ეს პერსონის სტრუქტურა არის ამათი მემკვიდრე, ჩვენ ვიცით, რომ მემკვიდრეობა ეს არის დამოკიდებულება, ხო? ანუ რახან ეს არის ამათი მემკვიდრე, ეს პერსონი არის აი სკულიც და აი უნივერსიტეტიც. ამიტომ მე თავისუფლად შემიძლია ამას უთხრა ესეთი რაღაცა, რომ აი ეს p1, რომელიც აქ დავწერე, აი ეს p1 მოვაქციო ფრჩხილებში. ან დავწერო, ანუ ეს p1 ავუყანო ფრჩხილებში, აი ესე. და ამას წინ უთხრა, რომ ცხადის სახით უთხრა, რომ შენ ხარ აი school ინტერფეისი. ამის შემდეგ დავინახავ, რომ აი აქ გამიჩნდება study მეთოდი, რომელიც შემიძლია რომ გამოვიყენო. და თუ დავწერ ესე და გავუშვებ, უკვე დავინახავ, რომ დაიბეჭდება school study console-ში. ანუ მე მივწვდი აი ამ study methods, რომელიც განკუთვნილი არის school studies interface-ისთვის, უბრალოდ აი school interface-ისთვის და მივხვდით იმასაც, რომ ესეთი ჩანაწერის შემთხვევაში, რომ ჩვენ explicit-ად გადავცემთ ფუნქციონალს, ეს არ წარმოადგენს უშუალოდ სტრუქტურის ან კლასის საკუთრებას, არამედ უშუალოდ იმ ინტერფეისის საკუთრებად ვერ რჩება, სადაც ამის, ასე ვთქვათ, ზედან ტანი არის განსაზღვრული, ხო? ანუ სახელი და დასაბრუნებელი ტიპი. და ეს იყო პირველი ვარიანტი, რომელიც რომ მივწვდომოდით აი ამ study methods. მეორე ვარიანტი არის ეს, რომ აი ამ პერსონის მაგივრად აი გადავცე პირდაპირ აი სკული ან აი უნივერსიტეტი. გადავცეთ აი სკული ამასაც და ეხლა უკვე p1-ის შიგნით უკვე იარსებებს აი study მეთოდი, ხო, რომელიც შემიძლია რომ გავუშვა და დაიბეჭდება school study, ხო? თუ გადავცემ აი უნივერსიტეტის, გავუშვებ, დაიბეჭდება uni study. აი ეს ანუ ჩვეულებრივი აპკასტი და დაუნკასტის პრინციპია რა, ანუ რაღაც კლასების შემთხვევაში გავიარეთ და განვიხილეთ. ანუ ახალი არაფერი არ არის დარწმუნებული ვარ თქვენთვის. ინტერფეისების შემთხვევაშიც იგივეა. ხო, მეორე რაზეც მინდოდა რომ მესაუბრა, ეს არის
ის თუ როგორ ხდება ინტერფეისების რეალიზაცია საბაზისო და წარმოებულ კლასებში და სტრუქტურებში. მოდი სხვა მაგალითი განვიხილოთ, ეს დავშალოთ. განვიხილოთ იგივე მაგალითი, რაც განვიხილეთ წინაზე, როცა შევქმნით ინტერფეისი რაღაცა მოძრავი ობიექტისთვის. შევქმნით ინტერფეის iMovable, ამას გქონდეს მეთოდი void move. ეს ჩვენ ვიცით, რომ როდესაც რაღაცა კლასი ან სტრუქტურა აიღებს ამ ინტერფეისს, მას სრულად უნდა მოახდინოს მას შიგნით იმ მეთოდების რეალიზაცია, რომელთაც არ აქვს default რეალიზაცია თავად ინტერფეისის შიგნით, ხო? მაგრამ რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მე იმ კლასს, რომელსაც გადავცემ iMovable interface, გავხდი abstract-ულს. მაგალითად, მოდი შევქმნათ კლასი, რომელსაც ქვია person-ი და ამან აიღოს iMovable interface-ის, ეს იყოს iMovable interface-ის მემკვიდრე. ეს ახლა მიწითლებს და მეუბნება რომ მოახდინო მისი იმპლემენტაცია, ანუ ინტერფეისის შიგნით არსებული ფუნქციონალის იმპლემენტაცია. მაგრამ თუ მე აი ამ კლასს წინ დავუძერ abstracts, უკვე დავინახავთ რომ როცა დავდგებით აი ეს კი ისევ აწითლებს, მაგრამ როცა დავდგებით აი ამ ყვითელ ნატურასთან, უკვე დავინახავთ რომ გაჩნდება ერთი ახალი ფუნქციონალი, რომელსაც ეწოდება implement interface abstractly. ანუ მოახდინე აი ამ ინტერფეისის იმპლემენტაცია ოღონდ აბსტრაქტულად. ანუ ამ ინტერფეისს უთხარი შენ, რომ შენ ხარ აბსტრაქტული კლასი. ამიტომ და შენ შეგიძლია გაატარო ამის იმპლემენტაცია, სულაც არ გააკეთო. მოახდინე აბსტრაქტულად მისი იმპლემენტაცია და თუ დავაწვევი, დავინახავ რომ გაჩნდება public abstract void move. აი ესეთ ჩანაწერი იქნება. ნუ რა თქმა უნდა, ესეც აბსტრაქტულია ეს person-იც, შესაბამისად მასაც არ გააჩნია კონკრეტული რეალიზაცია, შესაბამისად ვერც ისე თქვის აი ამ move მეთოდს თუ კონკრეტულად რა უნდა გააკეთოს, ხო? ამიტომ ესეც აბსტრაქტულად მოახდენს ამ ფუნქციონალის იმპლემენტაციას. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ის თვითონ კი ვერ ეუბნება, მაგრამ თავის შვილობილებს დაავალდებულებს, რომ მოახდინოს აი ამ move მეთოდის დაკონკრეტება. ამიტომ მე თუ შევქმნი რაღაცა კლასს, რომელსაც ქვია driver მაგალითად, და ეს driver-ი იქნება person კლასის მემკვიდრე, ეს უკვე ამან უნდა მოახდინოს აი ამ მეთოდის იმპლემენტაცია. ამიტომ დავაწვევი აქ, დავაწვევი implement abstract class და უკვე ხედავთ, რომ უკვე ამ driver-მა გადაწერა აი ეს move მეთოდი თავის ტანში. შესაბამისად ძღოლს შეუძლია უთხრას უკვე, რომ console write line დავუშვათ driver is driving a car. ანუ ძღოლი ატარებს მანქანას. და ეხა უკვე ეს ძღოლი აკეთებს, ეუბნება კონკრეტულად თუ რა უნდა გააკეთოს აი ამ ჩვენმა move მეთოდმა. თუ შევქმნი რაღაცა მეორე კლასს, რომელსაც დავარქვი bikers და ეს bikers ნუ ადამიანია და შესაბამისად არის person-ის მემკვიდრე, უკვე იგივე რაღაცა მოხდება აქაც. ესეც გვიწითლებს და გვეუბნება რომ უნდა მოახდინოთ აი ამ აბსტრაქტული კლასის იმპლემენტაცია. ნუ აქაც გავაკეთოთ მოდი იგივე biker is driving a bike. აი ეს და რადგან ვახსენეთ აბსტრაქტული კლასის სიტუაციები, ნუ იგივე ლოგიკა ხდება იმ შემთხვევაში თუ ეს მეთოდი, აი ამ დავუშვათ person კლასის შიგნით არსებული მეთოდი იქნება ვირტუალური. ნუ მე მგონი უკვე წარმოიდგინეთ რა სიტუაციაც იქნება ახლა. ანუ თუ ეს person კლასი იტყვის, რომ ეს move მეთოდი, რომელიც iMovable-ისგან მიიღო მემკვიდრეობით, იქნება არა აბსტრაქტული, არამედ იქნება ვირტუალური და თავად გადაწერს, თავად მოახდენს შიგნით რაღაცა კონკრეტულ რეალიზაციას და console write line-ში დაწერს, რომ მაგალითად person is walking, უკვე ეს რადგან ვირტუალური გახდა, შვილები აღარ არიან ვალდებული, რომ კონკრეტულად გადაწერონ ის და მოახდინონ რეალიზაცია. ამიტომ თუ აი ამ person-ს ეყოლება მესამე შვილი, რაღაცა ახალი კლასი, რომელსაც ერქმევა მაგალითად pilot, რაღაცა პილოტი, ხო?
და ეს იქნება პერსონის მემკვიდრე. დავინახავთ, რომ ამ პილოტის შემთხვევაში უკვე არაფერი აღარ წითლდება, რადგან ამ პერსონს აქვს ერთი მეთოდი, რომელიც ისედაც არის ვირტუალური და საერთოდ აღარ არის ეს პილოტი ვალდებული, რომ ეს თავის მშობლის მიერ გადმოყოლებული ფუნქციონალი გადაწეროს, ხო? არამედ შეუძლია უბრალოდ გამოიყენოს, მაგალითად თუ შევქმნი აქ პილოტის pilot უდრის new pilots თუ შევქმნი აქ შემიძლია ამ პილოტმა საერთოდ იაროს ფეხით, ხო? გამოიძახოს move მეთოდი და თუ გავუშვებთ console right line-ში დავინახავთ, რომ person is walking, ხო? ან თავის მშობლის ფუნქციონალს ადგება და ჩვეულებრივად გამოიყენებს. მაგრამ სურვილის შემთხვევაში შეუძლია, რომ override-იც გაუკეთოს. ამიტომ თუ დავწერთ override-ს, დავინახავთ, რომ შეგვიძლია move მეთოდი გადავწეროთ და კონსოლში დავაბეჭდინოთ, რომ pilot is flying. ამ დაფრინავს უთხრათ. ეს მესამე შვილი ყავდეს პილოტი ამ ჩვენ პერსონს, ხო? და თუ ეხლა გავუშვებთ, დავინახავთ, რომ გადაიწერა ეს მშობლის ფუნქციონალი და უკვე მესამე შვილი პილოტი დაფრინავს. ვირტუალური მეთოდების შემთხვევაშიც სიტუაცია იგივეა. ანუ ყველაფერი სიტუაცია რეალურად იგივეა, რაც ადრე განვიხილეთ. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ ეს მეთოდი რაღაცა ინტერფეისიდან მოდის, რაღაცა სხვა ადგილიდან მოდის და კლასი ან სტრუქტურა მას იყენებს. ხო, კიდე ერთი მომენტი, რაც მინდა რომ გითხრათ, არის ის, რომ ინტერფეისები ჩვეულებრივად ისევე როგორც კლასები ექვემდებარება მემკვიდრეობას. ანუ მემკვიდრეობითობის პრინციპი ინტერფეისების შემთხვევაშიც ანალოგიურად მოქმედებს. იმისთვის რომ ნახოთ მაგალითი, დავწეროთ ახალი მაგალითი, ეს ძველი წავშალოთ. მე მგონი აქეთ ყველაფერი გასაგებია, რაც ვისაუბრე. ამიტომ მოდი შევქმნათ რაღაცა ინტერფეისი, რომელიც რაღაცა მოქმედებას გამოხატავს. ანუ ინტერფეის iAction დავარქვათ, რაღაცა ზოგადი ინტერფეისი არის და აი ამ ინტერფეისს გქონდეს ერთი ცალი მეთოდი, რომელსაც ქვია void move. ანუ მოძრაობა. დამეთანხმებით, რომ საკმაოდ ზოგადი ტიპი არის, ანუ მოქმედება ბევრნაირი შეიძლება არსებობდეს და მოძრაობაც მათ შორის საკმაოდ ბევრნაირი შეიძლება არსებობდეს, ხო? შეიძლება არსებობდეს სირბილი, სიარული, ცურვა, რა ვიცი, მანქანით გადაადგილება და სხვადასხვა მოძრაობის სახეები ხდება, ხო, რეალურ ცხოვრებაში. ამიტომ ეს არის საკმაოდ ზოგადი, შეგვიძლია უფრო დავაკონკრეტოთ. მაგალითად, თუ შევქმნი ინტერფეის run actions, რომელიც კონკრეტულად სირბილის მოქმედებას გამოხატავს, ანუ action-ის action-ის რაღაც დაკონკრეტებული სახეა, ხო? შეგვიძლია რომ ეს run action-ი გავხადოთ აი ამ action-ის მემკვიდრე. ჩვეულებრივად დავუწეროთ მემკვიდრეობა. რა თქმა უნდა, ეს ამის იმპლემენტაციას ვერ მომთხოვს, აი ამ მეთოდის იმპლემენტაციას, იმიტომ რომ ინტერფეისი ყველანაირად ზოგადი ტიპია, კონკრეტულად ვერაფერს ვერ დააკონკრეტებს. ამიტომ არც მიწითლებს არაფერი. უბრალოდ ეს run action-ი არის აი action-ის მემკვიდრე და მისი კონკრეტული სახე. აი ამ run action-ს შეიძლება ქონდეს რაღაც თავისი მეთოდი, void run, რომელიც აგრეთვე თუ დაუკვირდებით არის move მეთოდის კონკრეტული გამოვლენა, ხო? მოძრაობის კონკრეტული გამოვლენა არის სირბილი, ხო? და აქედან გამომდინარე, ეს ჩვეულებრივად ერთი ინტერფეისი გახდა მეორე ინტერფეისის მემკვიდრე. შევქმნათ ახლა ჩვენ რაღაცა კლასი, რომელსაც ქვია base action-ი. რამე დავარქვათ საბაზისო action-ი რაღაცა და აი ეს შემეშალა run action-ი არ უნდა დამეწერა, run action-ი უნდა დამეწერა აქ. იმიტომ რომ ინტერფეისი არის. და ეს base action-ი გავხადოთ run action-ის მემკვიდრე. თუ ეხლა დავაწვევით shifts-ის იმპლემენტაციას, ანუ implement interface, დავინახავთ, რომ ორივე მეთოდი
წამოიღო აი ამ ჩვენმა base action-მა. ანუ რაღაცა საბაზისო კლასმა, რომელიც მემკვიდრე, რომელიც არის აი ამ iRun action-ის მემკვიდრე, წამოიღო ორივე მეთოდი, ანუ run მეთოდიც და move მეთოდიც. რატო? იმიტომ რომ ეს iRun action-ი თავის მხრივ იყო iAction-ის მემკვიდრე. მიხვდით ხო? და ახლა ამ base action-ს შეუძლია ჩვეულებრივად მოახდინოს ამათი იმპლემენტაცია კონსოლში. პირველში დაბეჭდოს console write line move და მეორე შემთხვევაში დაბეჭდოს console write line run. და კიდევ ერთი თემა, რასაც მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, ეს არის ინტერფეისები და განზოგადება. მინდა რომ ვისაუბროთ ინტერფეისებისა და ჯენერიკების და ზოგადად განზოგადების ურთიერთობასთან დაკავშირებით, ხო? ანუ ინტერფეისი შეიძლება გვევლინებოდეს როგორც განზოგადების შემზღუდველი, ხო? ისევე როგორც ჩვეულებრივი კლასი ან სტრუქტურა. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ინტერფეისში გვაქვს მულტიმემკვიდრეობა, ანუ რამდენიმე მემკვიდრე შეიძლება, რამდენიმე ინტერფეისი შეიძლება ყავდეს მემკვიდრედ ერთსა კლასს. აქედან გამომდინარე, შეზღუდვის დადებაც ბუნებრივია, არის მულტი ხასიათის, ხო? რაც კლასისგან და სტრუქტურისგან განსხვავებულია. თუ გავიხსენებთ ჩვენ გაკვეთილ სადაც საუბარი გქონდა განზოგადების შეზღუდვასთან დაკავშირებით, იქ მე მაგალითი გაჩვენეთ, რომ დავადე შეზღუდვა რაღაცა კონკრეტული კლასის მიხედვით, რაღაცა კონკრეტული სტრუქტურის მიხედვით, როგორც მახსოვს. მაგრამ ის მხოლოდ ერთი კრიტერიუმით ადებდა შეზღუდვას. ხოლო როცა ვიყენებთ ინტერფეისებს, ჩვენ შეგვიძლია ეს შეზღუდვების არეალი გავაფართოვოთ. გამომდინარე იმ ლოგიკიდან, რომ ინტერფეისს შეუძლია იყოს მრავალმემკვიდრიანობის პრინციპით გადაცემული. კარგი, ახლა მოდი მაგალითი ვნახოთ რა არის. ეკრანზე მაქვს დაწერილი მაგალითი, სადაც ჩვენი უმარტივესი საბანკო ოპერაციას ვახორციელებთ, ხო? ანუ გვაქვს რაღაცა ანგარიში, რომელსაც ქვია კლიენტი და ეს კლიენტი აგრეთვე გვაქვს ორი ინტერფეისი, ეს არის iAccount-ი და iClient-ი. ნუ ეს მაგალითი ჩვენ წინა ვიდეოში დავწერეთ. ამიტომ უცხო არ უნდა იყოს და ადრეც ხშირად გამომიყენებია, ხო? ნუ iAccount-ს აქვს რაღაცა property მიმდინარე ბალანსის შესახებ, აქვს რაღაცა მეთოდი თანხის შემოტანასთან და გატანასთან დაკავშირებით, ხო? iClient-ის ინტერფეისს აქვს სახელი, ნუ ეს ინფორმაცია კლიენტის შესახებ და ეს კლიენტი, ანუ ეს კლასი არის ორივეს მემკვიდრე, ანუ აერთიანებს და იღებს ორივეს ფუნქციონალს. შემდეგ ხდება სახელის მინიჭება კონსტრუქტორში, რომელიც კლიენტის კლასს გააჩნია, ბალანსის მინიჭება და შემდეგ უკვე მოდის ლოგიკა, სადაც აი ამ ორი მეთოდის იმპლემენტაცია ხორციელდება, ხო? ანუ თანხის შევსება და თანხის განაღდება. და ნუ აქ არის if, რომელიც ამოწმებს საკმარისი არის თუ არა ბალანსზე თანხა იმისთვის, რომ განაღდეს. პირველ რიგში რასაც გავაკეთებ ახლა, აქ ძალიან ბევრი კოდი წერია, ამიტომ შევქმნი ახალ folders ჩემს პროექტზე, რომელსაც დავარქმევ interfaces. ამ folderში შევიტან აი ამ ორცალ interface, რომელიც მაქვს. დავდგები აქ, გავიტან iAccount-ის interface ცალკე, შემდეგ დავდგები და გავიტან iClient-ის interface ცალკე. შემდეგ შევვალე Solution Explorer-ში და აი ამ ჩვენ გატანილ ტიპებს ჩავყრი აი ამ folder-ში. აი ეს. ამის შემდეგ კლიენტის კლასსაც გავიტან ცალკე ტიპად. და ეს ჩემი main კოდი ზედმეტი ჩანაწერისგან გასუფთავდება. იმისათვის რომ ვნახოთ თუ როგორ შევზღუდოთ რაღაც generic ტიპი აი ამ ჩვენი არსებული ინტერფეისებით, ანუ iAccount-ი და iClient-ი. შევქმნათ რაღაცა კლასი, რომელსაც ერქმევა transaction და რომელიც იქნება generic. ანუ ესე ეწერება t. ამის შემდეგ დავწეროთ შეზღუდვა. Where t არის iAccount-ის და iClient-ის მემკვიდრე. აი ესეთი რაღაცა დავწეროთ. ანუ ეს transaction კლასი აუცილებლად უნდა იყოს ისეთი ტიპი,
რომელიც არის iAccount-ი ან iClient-ის მემკვიდრე. და ამ კლასს კონდეს ერთი ცალი public void მეთოდი, public void operate, ესე ერქვას. რომელიც რაღაცა ოპერაციაზე არის პასუხისმგებელი და ეხლა ვნახავთ კონკრეტულად რა ოპერაციაზე. ეს operate მეთოდი იღებს ორ ცალ generic tips t-account1 და t-account2. აგრეთვე ამან აიღოს რაღაცა int ტიპის სამ არგუმენტი, ხო, მესამე არგუმენტად, მესამე გადასაცემ ტიპად. და თავის ტანში ამოწმებდეს ესეთ რაღაცას. თუ account1-ის მიმდინარე ბალანსი, ანუ current sum-ი, ხედავთ ხო, რომ current sum-ი ჩვეულებრივად გაუჩნდა account1-ს, რატო? იმიტომ რომ current sum-ი არის iAccount-ის ინტერფეისის შიგნით გაწერილი ფუნქციონალი, ხოლო ჩვენ აი ამ შეზღუდვით უთხარით, რომ ეს t, ანუ ეს transaction class-ი ვერ იქნება ისეთი ტიპი, რომელიც არ არის ან iAccount-ი, ან iClient-ი. ამიტომ ამას ავტომატურად გაუჩნდება ეს მიმდინარე ბალანსის ფუნქციონალი. ანუ account1-ის current sum-ი თუ ნაკლებია, უბრალოდ მეტია ან ტოლი 3-ზე, მეტია ან ტოლი 3-ზე, ანუ აი ამ გადასაცემ ბალანსზე, ამ მესამე არგუმენტად რასაც ვაძლევთ, ესეთ შემთხვევაში მოხდეს account1-დან თანხის ჩამოჭრა, ანუ account1-ის withdraw და აქაც უნდა მივუთითოთ რაღაც თანხა და ბუნებრივია ეს 3, ანუ რა რაოდენობის თანხაც უნდა მოიჭრას და მოხდეს მეორე ბალანსზე, მეორე ანგარიშის ბალანსზე, ანუ account2-ის ბალანსზე ამ თანხის დადება, ანუ 5. და აქაც უნდა მივუთითოთ 3. ამის შემდეგ console line-ში შეგვიძლია ინფორმაციის სახით დავუბეჭდოთ, რომ გამოვიყენოთ ინტერპოლაცია, რომ account1-მა გადაურიცხა აი ეს 3 რაოდენობის თანხა ლარი მეორე account-ს, ხო? ანუ account1 transferred რაღაცა 3 gel to account2. ანუ ესეთი საინფორმაციო ტექსტი გამოვიტანოთ, ხო? აი ეს ამას უნდა აკეთებდეს რეალურად აი ჩვენი ტრანზაქცია, ხო? და ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენ ეს ტრანზაქციის ლოგიკა შევზღუდეთ ორი ცალი ინტერფეისით, ხო? ანუ iAccount-ით და iClient-ით, რაც აბსოლუტურად ლოგიკურია, ხო? იმიტომ რომ ტრანზაქციას ვერ განახორციელებს ისეთი ტიპი, რომელიც აი ამ საბანკო სისტემის მუშაობის ლოგიკას სრულად ვერ იზიარებს. ეს ტრანზაქცია შეგვიძლია გავიტანოთ ცალკე ტიპად. Move to type transaction CS. აი ეს. და ეხლა უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ გვაქვს რაღაც transaction class-ი, რომელიც არის iAccount-ის და iClient-ის მემკვიდრე. ნუ ესეთი ვინ ყავს, ესეთი ყავს client-ის კლასი და შეგვიძლია უკვე დავაკონკრეტოთ აი ამ transaction-ის მუშაობა client-ისთვის. ამიტომ შევქმნათ მოდი ერთი ცალი კლიენტი, ორი ცალი კლიენტი შევქმნათ უბრალოდ client1 უდრიდეს new clients და ამას ერქვას გიორგი და ანგარიშზე კონდეს 150 ლარი დაუშვათ, ხო? შევქმნათ იგივენაირად მეორე კლიენტი, client2, რომელსაც ქვია დავითი და ამას კონდეს ანგარიშზე 20 ლარი. ეხლა შევქმნით transaction-ის ტიპს. თუ დავწერთ transaction-ს და გავხსნი ამ ჭრილებს, დავინახო, რომ აი ეს არის generic-ი, ანუ არის t, მაგრამ აქ აქვს შეზღუდვა, where t არის iAccount-ი ან iClient-ი, ხო? ესეთი ტიპი უნდა მოვუყვანო ეხლა ამას. ესეთი ტიპი მყავს კლიენტი, ამიტომ აქ რო ჩავწერო კლიენტი, პრობლემა არ იქნება. ეს transaction ერქვას transaction-ი უბრალოდ და ეს უდრიდეს new transaction clients. აი ეს. და ეხლა უკვე შემიძლია განვახორციელო მე ოპერაცია აი ამ transaction ობიექტის გამოყენებით. დავწეროთ transaction და გამოვიძახოთ აი ეს მეთოდი operate, ეს უნდა იღებდეს ორ ცალ პარამეტრს. ერთი ობიექტი გადასაცემი იქნება client1, მეორე იქნება client2. და ნახოთ ეხლა
ხო, მესამე პარამეტრი არის თანხა, რა თანხაც უნდა გადაურიცხოს, ხო? და უშუალოდ გადაურიცხოს 50 ლარი. ან პირველმა, ანუ გიორგიმ დავიწყო, ანუ პირველმა ობიექტმა მეორეს. და თუ გავუშვებ, დავინახოთ, რომ გიორგიმ წერია ტექსტი გიორგი ტრანსფერ 50 ლარი თუ დავითი. ხო, ну აი ესე, ძალიან მარტივი რაღაცა საბანკო ფუნქციონალი შევქმნით. და გამოვიყენეთ აი ეს generic-ის შეზღუდვა, ანუ განზოგადების შეზღუდვა transaction class-ისთვის. ანუ რაზეც გვინდოდა დღეს საუბარი. და ინტერფეისებით შევზღუდეთ აი ეს ჩვენი transaction class-ი. ეხლა ну ამაზე ვსაუბრობდი, როცა ვსაუბრობდი თავიდან, რომ რამდენიმე კრიტერიუმით შემიძლია შევზღუდოთ ხო. ანუ აი account-ით მაქვს შეზღუდული და აი კლიენტით შეზღუდული, ხო? კლასებისგან და სტრუქტურებისგან ეს განსხვავებაა, რომ ინტერფეისს როცა ვიყენებ, შემიძლია მრავალ მემკვიდრეობის პრინციპი გამოვიყენო. ხო, ისევე როგორც კლასები, ინტერფეისები შეგვიძლია რომ იყოს generic-ები, ხო? ამისთვის შევქმნათ რაღაცა ინტერფეისი, რომელსაც ქვია i user-ი, ხო? ინტერფეის i user-ი და გავხადოთ generic-ი t, ანუ ჩვეულებრივად ესე იმუშავებს, ხო, პრობლემა არ ექნება. ძალიან მარტივად ამას გქონდეს ერთი ცალი property, რომელიც იქნება t ტიპის და ამას ერქმევა id. და იყოს საერთოდ get only ეს property, ხო? ანუ მარტო წაკითხვადი, ხო? შევქმნათ რაღაცა კლასი, რომელსაც ქვია user-ი და ეს user-იც იყოს generic-ი. და ეს იყოს i user-ის მემკვიდრე. i user t-ის მემკვიდრე იყოს ეს. ნუ ეხლა უნდა აიღოს შიგთავსი და ნუ ბუნებრივია მოახდენს იმპლემენტაციას და ჩაუწეროთ id შიგნით. ხო, ეხლა ამას გავუკეთოთ კიდე კონსტრუქტორიც, სადაც ამ id-ს მივანიჭებთ, ხო? t id აიღოს და this id უდრიდეს ამ გადმოცემულ id-ს. და ეხლა უკვე ეს generic-ი რახან არის ეს ინტერფეისი. ეს გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ ეს ჩვენი ინტერფეისი რაღაც განსხვავებულ მონაცემთა ტიპებში დავაკონკრეტოთ, ხო და კონკრეტულ ტიპზე აღარ ვიყოთ დამოკიდებული. მე მაგალითად მე თუ ახლა შევქმნი ქვევით აი i user-ის i user-ს თუ დავაკონკრეტებ int-ისთვის და შევქმნი user 1-ს, ხო? და ეს უდრიდეს new users. ანუ იმ კლასს, რომელიც შევქმნით, ხო? ცხადია ეს user-იც int-ისთვის დავაკონკრეტოთ და კონსტრუქტორში მივანიჭოთ id, ხო, რომელსაც მივანიჭოთ დავუშვათ 122, ხო? დავუშვათ user 1-ის აღნიშნული id იყოს 122. და ეხლა უკვე მე i user-ი და შემიძლია ხო user 1-ის id დავბეჭდო, ხო, ჩვეულებრივად თუ დავწერ ქვევით console write line user 1-ის id-ს გავუშვებ დავინახო რომ 122 იბეჭდება. თუ მე შევქმნი ახლა მეორე ესეთივე i users, ხო, ეს დავაკოპიროთ მოდი პირდაპირ, ამას დავვქოთ user 2 და ეს არა int-ისთვის იყოს ტიპიზირებული, არამედ ტიპიზირებული იყოს string-ისთვის. და უკვე string პარამეტრს იღებდეს int-ის მაგივრად, ხო? თუ string პარამეტრი იქნება 528 მაგალითად, შემიძლია ანალოგიურად დავუბეჭდო, ეს ჩვეულებრივად იმუშავებს, ხო? უკვე user 2-ის id რო დავუბეჭდო, დავინახავ რომ დაიბეჭდება, აი ბატონო, 528. ნუ ეს მოგცა, ეს ამის საშუალება მოგცა იმან, რომ აი ეს ჩვენი ინტერფეისი, რომელიც აი user-ის ინტერფეისი არის generic-ი. შესაბამისად ეს ნებისმიერ კონკრეტულ ტიპში შეიძლება რომ გამოვლინდეს. ანუ ანალოგიურად შემიძლია რომ აი აქ ახლა რომ აქ კი ვეუბნები რომ ეს აი user-ის ინტერფეისი არის TETCO, ხო? რაღაცა generic ტიპს ვეუბნები, ხო? ამ generic-ის ადგილზე ნებისმიერი ტიპი შეიძლება მოვიდეს. მაგრამ მე შექმნის მომენტშივე შემიძლია რომ დავაკონკრეტო და უთხრა რომ აი აქ ტესტთვის კი არ მოახდინო ტიპიზირება, მოახდინა ტიპიზირება int-ისთვის მაგალითად. და აი ეს აი user-ი უკვე ვალდებული არის
რომ ეს შიგნით არსებული პარამეტრები, რომლის ტიპიც არის იყო t, უკვე გახადოს int-ი, ხო? ამიტომ თუ თავიდანვე ვიცით, რომ ჩვენ მაინდა-მაინც გვინდა, რომ აი ეს ინტერფეისი კონკრეტულად int-ისთვის უნდა იყოს განკუთვნილი, ეს კონკრეტულად string-ისთვის და ასე შემდეგ, აი ესე პირდაპირ უთხრათ. ეხლა უკვე ეს გააწითლებს და ვალდებული იქნება, რომ რაც კი შიგ თავს იქონდა, რომლის ტიპიც იყო t, გახადოს აუცილებლად int-ი. თუ გვინდა გავხდით strings და ასე შემდეგ. ნუ ჯენერიკებით ჩვეულებრივად მუშაობენ ინტერფეისების შემთხვევაში. ხო, ეს იყო დღეს, რაც მინდოდა რომ თქვენთვის ამიხსნა და რაზეც მინდოდა რომ მესაუბრა. ვფიქრობ საინტერესო ლექცია გამოგვივიდა. თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეოები, გაუზიარეთ მეგობრებს და დამეხმარეთ იმაში, რომ არხი გახდეს უფრო მეტად პოპულარული. დაგემშვიდობებით, მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. მომავალ